სამი სცენა 50-ზე მეტი შემსრულებელი, სამდღიანი მუსიკალური ანონსები. ეს ყველაფერი ყველაზე საინტერესო, ყველაზე გამორჩეული და უკვე ტრადიციულად ქცეული ფესტივალი თბილისი Open Air-ია. წლევანდელ თბილისი Open Air-ს რამდენიმე გამორჩეული ჰედლაინერი ყავდა. მათ შორისაა ექსტრავაგანტური ირანული წარმოშობის მომღერალი Sevdaliza და მუდმივად ოპოზიციაში მყოფი რუსული ბენდი Leningradi. საინტერესოა ის ფაქტი, რომ თბილისი Open Air 2017-ზე უცხოელი და ქართველი შემსრულებლები თანაბარი რაოდენობით იყვნენ წარმოდგენილი, რამაც ფესტივალის ჟანრობრივი მრავალფეროვნება კიდე უფრო გააუმჯობესა. ჩემთვის თბილისი Open Air არის ადგილი, სადაც ყველა ადამიანი, რომელიც აქ იკრიბება, ეს იქნება მუსიკოსები და პირველ რიგში ორგანიზატორები, ეს არიან ადამიანები, ვინც ზუსტად იციან განმარტება რა არის თავისუფლება, ვისკენ გვინდა სწრაფა და რა არის მთავარი ცხოვრებაში. ეს არის ნამდვილი ადგილი და დღევანდელი საქართველო. თინეიჯერების უმრავლესობა თბილისი Open Air-ზე სწორედ ქართველი შემსრულებლების მოსასმენად მოვიდა. ეს მოვიდა ქართველი არტისტის Sevdas მოსასმენად, რომელიც არის ერთ-ერთი პირველი, ვინც ანუ ესეთ ტიპის მუსიკას უკრავს საქართველოში და ძალიან და უფრო ქართველი არტისტების მოსასმენად მოვედი, ვიდრე უცხოელების. პირადად. როგორ ფიქრობთ, ქართველი არტისტები რითი არიან განსხვავებულები სხვებისგან? აი, რაღაცნაირი არის ეგინ ემოციურობით, რაღაც სიღრმით და შეიძლება რადგან ანუ ქართველი ვარ, ბევრი უფრო ჩემთვის ახლოს არის მაგათი მუსიკა და ეგინ თემები, რომლებიც არის მაგათი სიმღერებში ან მუსიკაში წარმოქმნილი, ეგინ ერეკლედეგის არტისტის მოსასმენად მოვედი და რომელიც მუსიკა ძალიან მომწონს, რაღაც მომენტში ასახავს ქართულ რეალობას. ჩემთვის არის თბილისი Open Air უსაზღვრო ბედნიერება. ანუ იმიტომ რომ ან ძალიან თავისუფალი გარემო არის და იმისთან მიხედვით რომ შეიძლება ანუ ის მუსიკოსები არის რომელიც მე მიყვარს, ძალიან თავისუფალი გარემო არის და ბევრი ხალხია რომელიც ყველა ძალიან ბედნიერია, ყველა ძალიან კარგად დამუხტული არის, ძალიან მიყვარს ეს და საერთოდ მაგიტომ მიყვარს ეს ფესტივალი. მე ის მოსასმენად მოვედი ალბათ არას, ასევე Leningradis და კიდე ის მოსასმენად მოვედი ერეკლედეისაც. რა არის თქვენთვის თბილისი Open Air? ჩემთვის თბილისი Open Air არის ალბათ კარგი დროის გატარება, რადგან მთელი წელი ველოდები ამ სამ დღეს და ყველა ჩემ მეგობართან ვატარებ ამ დროს გუსმენ მუსიკას და ძალიან ბედნიერი ვარ ნამდვილად. ჩემთვის თბილისი Open Air არის პირველ რიგში კონცერტი, მეორე რიგში კარგი მუსიკა. მე დასასამონო გარემო, რაღაც 1000 რაღაცა იქეთ ადასბარი, აი იქეთ წარმოძებული ჩდილში, იქეთ მეგობრებთან ერთად გახავ. დასასამონო გარემო, მეგობრული გარემო და ნუ მოკლედ სასამონო დრო. თბილისი Open Air არის, აუ სიყვარულის ბუდე არის, მაგრამ ბუდეს ვერ დაარქმა, უფრო ფართო მასშტაბის არის რა. სადაც შეგვიძლია რომ ერთმანეთს ჩავეხუტოთ, მოვეფეროთ, გაუზიაროთ სიყვარული და მოკლედ სიკეთეა. ქართული ფოლკ როკ ბენდის Soft Eject-ის დიდ სცენაზე დაბრუნება თბილისი Open Air 2017-ის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა იყო. რამდენიმე წლიანი შემოქმედებითი პაუზის შემდეგ აუდიტორიამ ჯგუფის წევრები უდიდესი სიხარულითა და ყველაზე გულწრფელი აპლოდისმენტებით მიიღო. ტინეიჯერებმა იცოდნენ ტექსტებიო ყველაფერს ღეროდინოდა, მაგრამ გამიკვირდი მე ეს დაღდოდა არ წარმომედგინა რომ ესეთი ამ დონეზე იცნობდნენ ამ ჯგუფს. დიდი მადლობა მათ ამ სიყვარულისთვის. თბილისი Open Air არის თავისუფლება, music breaks free, მუსიკა თავისუფლება. ახალი იდეებით, გეგმებითა და სურვილებით თბილისი Open Air საკუთარ მსმენელს ერთი წლით დაემშვიდობა. 2017-ში გამოირჩეოდა იმით, რომ ძალიან კარგი ქართველი არტისტი მონაწილეობს ფესტივალზე. გამოირჩევა იმით, რომ არის აი გძნობ 9 დღის შედეგს თქვა და ხოლმე ყველაზე მეტად გამოჩნდა ჩვენი მობილიზება მსმენელებს და რაღაცნაირად სიამაყით ვარ განწყობილი. თუ ვინ იქნება
იგრძნობიან ფესტივალის მომავალი ჰედლაინერები ცნობილი მომავალ წელს გახდება. მანამდე კი გვახსოვდეს მუსიკა ათავისუფლებს.